აი იცით როგორი ქალების შურს კეთილი შურით, ოღონდ მართლა. აი ყველაფერი რო აქვთ, ცახის კრემი, ცხვირის კრემი, ნესტოს კრემი, თვალის ქუთუთოს, ყურის ბიბილოს კრემი, იდაყვების, თითების ბალიშების, ყველაფერი რო იციან, რა რის მერე როგორ უნდა წაისვან, კოლაგენი, შრატი, მრატი, დღის კრემი, ღამის კრემი, მზის დამცავი. გავიგე! მაქვს ეს ყველაფერი, მაგრამ რათ მინდა? მაინც მერევა. მე რამდენე და მერე, ამიტომ აი ეს დამპალი ნივიას კრემი მაქვს 5 ლიტრიან ბოცაში. აი ესე უნდა წავისვა, არც დღე უნდა, არც ღამე უნდა, როცა გინდა წაისვი, დაიტენიანე, დაწექი, ადექი, დღე გინდა, ღამე გინდა, შუა დღე გინდა. მერე ერთი ეს ტუჩის ბალზამები, მალზამები, ეგეც ნერვებს მიშლის. ეს Golden Rose-ის კონტური მაქვს, რომელიც ხან გასათლელია, ხან გათლილი მხვდება. და მაქსიმუმ აი ეს ჩემი შანელი შევისხა და ვსიო. აი ეს არის ჩემი ნერვული მდგომარეობა. მორჩა. ეხლა არ დაიწყოთ ნივია რათ გინდაო. მინდა!.